გაგვარ. ეს გამარჯობათ. ეს ჩვენოთ ახალი არხი. თუ ნახე ვიდეო, მადლობა რომ ნახე. შეგიძლიათ დაალაიქოთ. ხო, და გამოიწერეთ. და კომენტარი თუ პირველი ვიდეო. ხო. პირველი ვიდეო იქნება ჩვენი გაგვიცანით ჩვენ. გამარჯობა, მე მქვია თამარი. მე გიორგი ბეგიაშვილი. მე ცოტნე. ჩვენ სამივე მეთად ჩვენოთ ბეგიაშვილის გუნდი. ხო. და ჩვენ უნდა გავიცნოთ ყველაფერი, რა გვიყვარს, რა სათამაშოებს ჭამთ. შემშალა კი არ თამაშობ და საჭმელი რა გვიყვარს, მაგრამ ჯერ უნდა გავიცნოთ რამდენი წლის ვართ. გამარჯობა, მე ვარ თამარი ბეგიაშვილი. მე ვარ 9 წლის, დავიბადე 2016 წელს. 20 ვაიმე და მოვიწყდა. ივნის. მე გამარჯობა, მე ვარ ცოტნე ბეგიაშვილი. მე ვარ 12 წლის, მე დავიბადე 2013-ში და მე 2 ივლისი. ხო, მე გიორგი ბეგიაშვილი ვარ. მე 13 წლის ვარ. მე დავიბადე 2011 წლის 24 იანვარს. და ნოემბერს, ხო, სულ არა უშავს, რა. ხო და აქ და თუ მიხვდებით, დღეს არის 22 ნოემბერი, ანუ ორ დღეში აქვს გიორგის დაბადების დღე. გაიხარდება გიო. ხო. თუ მიულოცავთ, ძალიან გაუხარდება. დიახ. მაგრამ ჯერ დავებადე. ხო, შეიძლება ვიდეოც გადავიღოთ. კაი, ეხლა დავიწყოთ, რა არის ჩვენი საყვარელი ჰობი? ჩემი საყვარელი ჰობი არის ცეკვა და ლეგოების აშენება. ჩემი საყვარელი ჰობია ძერწვა და ხატვა. ჩემი საყვარელი ჰობია ლეგოების აშენება და მაგაზე გავხსნით. ხო და კალათბურთი. გიო, შენ ხო გიყვარს ლეგოების აშენება? ხო. მას ჩვენ სამივეს გვიყვარს ლეგოები აშენება. ჩვენ ლეგოები გვიყვარს ყველაზე მეტად. შემდეგ ერთ ვიდეოს გადავიღებთ, ყველა ჩვენ ლეგოს განახებთ. ეხლა ხო მოვიტანოთ ჩვენი საყვარელი ლეგოები. ჯერ არა, მე მგონი ჯერ რა გვიყვარს, რა სად დავიყვართ? მე დავდივარ ცეკვაზე. მე დავდივარ ძერწვაზე და ხატვაზე. მე კალათბურთზე. თუ ამ ადგილას დადიხარ, ჩვენ სადაც გითხარი, დალაიქეთ და კომენტარი დატოვეთ. არა, სად ხარ? დალაიკეთ და თუ დადიხარ, თუ სხვაგან დადიხარ, გვაინტერესებს და კომენტარი დაწერეთ. თუ სხვაგან დაწოვე, სხვაგან მიარეთ. და კი, ეხლა ჩვენ საყვარელი საჭმელი? სათამაშო. ჩვენ საყვარელი სათამაშო. სათამაშო? სათამაშო არ გიყვარს? არა. მე მიყვარს პლასტიკი და ფანქრები. მე მიყვარს აი რაღაც ბილი პლასტელინები რო აი მე ლეგო. ნუ ლეგოც მიყვარს ხო. და ეხლა დავიწყოთ. ეხლა გითხრათ რა არის ჩვენი საყვარელი საჭმელი? სამი კატეგორია გვაქვს. ჯერ დილით. მე დილით მიყვარს ნუტელა და პური. მე დილით გახუხული ყველანი პური. თუ არ იცით რა არის? ეხლა ვეკეტყვი. ტოსტი თუ გაქვთ, უნდა ჩადოთ ტოსტერი. ხო, ტოსტერი თუ გაქვთ. შეშალა. უნდა ჩადოთ ორი ცალი პური, ოღონდ ერთად რომ უფრო კარგად გახუხდეს. შემდეგ უნდა დაელოდოთ იქამდე სანამ წითელი აინთება, კი არ ჩაქვრება და უნდა გამოიყოთ, ჩადოთ ყველი და მზად არის გახუხილი ყველი და პური. შეგიძლიათ სხვა რაღაცებიც ჩადოთ, მაგრამ ჩვენ გვიყვარს უფრო ყველით. ეხლა სხვა გავგზავნოთ, მოდი. ჩემ საყვარელია კლასიკური, ყველანი ჭამს დილას. ეს არის კვერცხიანი და პური. თუ არ იცით, ყლიყლიყოა ვითოდო. ყლიყლიყო. ეცაცე. ჩვენ ჩაის ძლევთ. ხო, ჩვენ დილით ჩაის. ხო, სხვადასხვა სულ არა. სულ არა, მაგრამ ხანდახან. კარგით. შემდეგი არის ჩვენ საყვარელი ლეგო. მეორე შუა. შუა. შუა დილა. შუა დილა არა, შუა დღე. შუა დღე. მე ძალიან მიყვარს შუა დღე სუპები, აი ძალიან მიყვარს. მეც მიყვარს სუპები. მე მიყვარს ბორში. ძეშიბინჯი თუ არ იცი, გეტყვი, თუ იცი, მაინც გეტყვი. არის ზეთში დახმული ბრინჯი. რომ უნდა გემრიელია, რომ ცოტა ბევრი ძალიან გემრიელია. ხო, შაქარი რომ მიეყო. მაგრამ ჩემთვის გემრიელია, ჩემთვის არ იქნება. კაი. ხო? და მე კიდევ პიურეს მიყვარს, ცხელი, ოღონდ არა. და ბოლოს ღამე, ცოტა ანუ საღამოს შენ რა მიყვარს? მე საღამოს მიყვარს ტოლმა. ოღონდ დედა ჩვენს გაკეთებს. მეც მიყვარს საღამოს ტოლმა. და კიდევ რა მიყვარს? ჩვენ ლავრა მოგვიცხო ყველა. ლავრა ქვია ჩვენ დედას. ხო, ბოდიში. ეხა და მე მიყვარს კაი ქართლის ხუჭი. კარგი. ეხლა მოვიტანთ ჩვენ საყვარელ ლეგოს. ხო, მოიცე და გველოდები. ქვემოთ დააჭერე, ქვემოთ. ხო. გამარჯობა დაგიძებდით ისე. ცოტა ხან, ცოტა ხანს გაგაფრთხილოთ. ეს შუაში ჩემი ლეგოა, გაკეთებულია. თავისი წყობილია, გამოგონილია. აი, ეს ჩემ მანქანაა, ყალდადის. ეს არის ჩემი ელზას ლეგო. ეს არ არის ელზა, მაგრამ აი კაია. ნუ ელზა დამეკარგა. ეს არის ჩემი სოკოს სახლი. არ გავს, მაგრამ გაჩვენე. ესაა წინ, კარი აქვს, რომელიც იღება, ვიცი როგორ შენთვის. გაფრთხილად სულ იშლება. აჰა. ესაა ფანჯარა და ესა უკანა. საქამური აქვს და ყველაზე კაი რამეა, შეგიძლია გააღო შიგნით. და მოდი ახლა წავიდეთ ცოტა. აქ არის საწოლი, გამზი და სკანი და აქ ნათურებია. არ ვიცი, რა ვიფიქრე. კაი, ეხლა მე დაბრუნდები შემდეგი კატეგორიაზე და დაგველოდეთ ხო. ეხლა ჩვენი საყვარელი თამაში. ხო. ჩემი საყვარელი, ანუ მოდი ორს ვიტყვით. ჩემი საყვარელი არის უნო და დამკა. შენ გია? მე მიყვარს ჭადრაკი და დამკაც. მე მიყვარს უნო და ჭადრატი. თუ გიყვარს ეგენი კომენტარები გეცოთ და თუ გიყვარს უფრო მაგრად დალაიკეთ. ხო? კარგით. და ბოლოს ეხლა ვიდეო თამაშები. რომელი ვიდეო თამაში გვაქვს? ჩემი საყვარელი ვიდეო თამაში არის Roblox-ი. მე მიყვარს FNAF. არ თამაშობ შენ. თავიდან რომელიც გაქვს ჩატი. შენ რომელიც გაქვს ჩაწერილი? მე მაქვს Minecraft-ი, Brawl Stars. რომელი გიყვარს? რომელი გიყვარს? Minecraft-ი მიყვარს. მე მიყვარს Roblox-ი. ყველაზე მეტად გვიყვარს Roblox-ი, ხო? ხო. ეხლა Roblox-ში თამაში რაც გვიყვარს. ჩემი საყვარელი არის 9940. ჩემი საყვარელია გარდადი ბაღი. ჩემი საყვარელია ყველაზე ბევრ მოთამაშეს თამაში გამოიცნობ, თუ არა გეტყვით. აი Roblox-ი. აა, კარგი. აა, ბოდიშის რო გითხარით. და თუ გაინტერესებთ თუ გინდათ რომ გეიმინგის სახი გავაკეთოთ და გაჩვენოთ როგორია ჩვენი აკაუნტები და ლაიკეთ და 300 ლაიკამდე მიდი. და სხვა რაღაცებსაც გაჩვენებთ, როგორც unboxing ვიდეოებს კიდევ რა არის? ერთი ვიდეო მალე დაიდება, ალბათ ორ დღეში. ვიდეოს ყურების ვიდეო. არ გაიცინათ ჩელენჯიც თუ გინდათ დალაიკეთ. დალაიკეთ და დააწერეთ კომენტარი. დიახ, დალაიკეთ და ხო, დაგვეხმარები მაგრად. ჩვენ გული ჩვენ ყველაზე კარგი ჩვენ გულში. და თუ შეგიძლია კეთილი ქრებით დალაიკეთ და გამოიწერეთ. კაი, თუ გინდა ნახო ისე გამოიწერე მაგას. და ესაა ბეგიაშვილის სახლი და წავედით. კარგად. კარგად აბა.